მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. ეთერშია გადაცემა თბილისის დრო, მე კი მისი წამყვანი ლიკა სილაგავა გახლავართ. დღეს მინდა ვისაუბრო ჩემს სტუმართან ერთად, რომელსაც აუცილებლად წარმოგიდგენთ, ჩემი გადაცემის სტუმარი გახლავთ. ასოცირებული პროფესორი, პედაგოგი თამუნა ხელაძე. დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ ისეთ თემაზე, როგორიც არის განათლება და მშობლების ურთიერთობა შვილებთან, რაც ყველა ჩვენთაგანს გვაწუხებს ალბათ, იმიტომ რომ საკმაოდ აქტუალური აღნიშნული თემა. თამუნა, გამარჯობა. მოგესალმებით. მართლა ძალიან საინტერესო თემა გაქვს სასაუბრო შერჩეული და მჯერა რომ მაყურებლისთვისაც ეს იქნება ძალიან საყურადღებოც და სასიამოვნოც. თამუნა, მოდი თემაზე გადავიდეთ. შენი აზრით, რამდენად მაღალია განათლების დონე საქართველოში? განათლების დონე რომ საქართველოში მაღალი არ არის, მე მგონი ამას ჩემგან პირველად არ გაიგებს მაყურებელიც და მსმენელიც. არ არის საქართველოში განათლების მაღალი დონე. ამ ყველაფერს ვამბობ სრულიად საფუძვლიანად, იმიტომ რომ მაქვს ამ სისტემაში მუშაობის 12 წლიანი გამოცდილება და ჩემი დაკვირვების შედეგად ვხედავ თუ როგორი თაობა მოდის როგორც სკოლებში, იმიტომ რომ აბიტურიენტებთან მაქვს შეხება და სკოლის მოსწავლეებთანაც და ასევე უნივერსიტეტებშიც, იმიტომ რომ სტუდენტებთანაც უშუალო შეხებაში ვარ. სამწუხაროდ ჩვენ და არ ვიცით ზუსტად პრობლემას სად უნდა ვეძებოთ კადრებში, რომლებიც არ არიან შესაბამისად კვალიფიცირებულები, არ არიან მზად იმისთვის, რომ ინფორმირება მოახდინონ თითოეული მოსწავლის. შესაძლოა პედაგოგი იყოს თვითონ ძალიან განათლებული, მაგრამ ერთია, როდესაც აქვს პედაგოგს ძალიან კარგი განათლება და მეორეა, როდესაც მას შეუძლია ბავშვთან სრული კომფორტული კომუნიკაცია. ჩვენ და სამწუხაროდ დღეს პედაგოგებს ძალიან უჭირთ ბავშვებთან საერთო ენის გამონახვა და ხშირად მსმენია მოსწავლეებისგან, რომ იცით რა, თქვენთან რო ესე უშუალოდ გახსნილად, თავისუფლად, კარგად და კომფორტულად ვართ, ეს ამის ფუფუნება ჩვენ სკოლის პედაგოგებთან სამწუხაროდ არ გვაქვს. რატომ ყველაზე საინტერესო კითხვა არის ეს? რატომ უჭირთ პედაგოგებს დღეს თანამედროვე ესე ვეძახით ჩვენ ამ ახალგაზრდებს თანამედროვე მოსწავლეებთან კომუნიკაციის დამყარება და მთავარი განათლების მათთვის მიწოდება? ალბათ ვფიქრობ, რომ ჯერ კიდევ არ ვეხებით ცუდად, თუმცა კომუნისტური გადმონაშთის პედაგოგები არიან სკოლებში, რომლებთაც აქვთ მსგავსი შეხედულებები და ფრაზები. დავესესხები ამ ფრაზებს, ხო, 10 მარტო შენ არ დაგიწერს, მარტო მე მეკუთვნის, არის ძალიან ხშირად ეს ფრაზა. კიდევ უხეში მიმართვები ბავშვებთან, რომლებსაც ბავშვები დღეს ძალიან გრძნობიარები არიან და თითოეულ სიტყვას ძალიან კარგად აკვირდებიან და კიდევ მთავარი, პედაგოგი გაყვარებს საგანს. თუ პედაგოგი გიყვარს და რა რთულ საგანსაც არ უნდა ასწავლდეს. პედაგოგი აუცილებლად იმ საგანს ითვისებს მოსწავლე, თუნდაც არ უყვარდეს საგანი, მაგრამ ხათრით, რომ არ აწყენინოს მის საყვარელ მასწავლებელს. ესე იგი, მე ვადაგებ თემას, რატომ ვერ მოიპოვეს სიყვარული პედაგოგებმა მოსწავლეებში. ვფიქრობ, რომ პირველ რიგში მათი მიმართვები მოსწავლეების მიმართ ხშირად მსმენია და უთქვამს ჩემ შულსაც ძველი სკოლებიდან, რომ აი პედაგოგი ამ სიტყვებით საუბრობს, ასე ამ სიტყვებით ესაუბრება ბავშვს და ხშირ შემთხვევაში, როდესაც მიდის ბრჭყალებში ვიტყვი სასამართლო პროცესი დირექტორთან, ვინ არის მართალი, პედაგოგი თუ ბავშვი, ყოველთვის არის მაინც პედაგოგი და რატომღაც ვერ დგებიან ბავშვის მდგომარეობაში, ფსიქოლოგიაში, სიტუაციაში, შესაძლებლობებში. პირველ რიგში ვფიქრობ, რომ პედაგოგების გადამზადება კი არ უნდა დაიწყოს მათი კვალიფიცირებული ამაღლებით, რა, როგორც არის ეს ეგრეთ წოდებული სერტიფიცირებული გამოცდები. არამედ პირველ რიგში უნდა ჩაუტარო ფსიქოლოგიური კურსი თითოეულ მასწავლებელს, რომ როგორი უნდა იყოს პედაგოგი ინდივიდუალურ ბავშვთან ურთიერთობაში მთელი საგაკვეთილო პროცესის განმავლობაში, მანძილზე. იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც პედაგოგი ერთგვარად საინტერესო კომუნიკაციას ამყარებს მოსწავლესთან. მე ვიცი უმაღლესი დონის პედაგოგები, მაგრამ აბსოლუტურად ვერ ასწავლიან ბავშვებს, იმიტომ რომ მათ მოსწავლებთან მე მქონია შეხება და აი რა ვიცი, განათლების 10 ბალიდან რო შევაფასოთ 3 ბალზე ჩამოვალ და გამკვირვებია, რომ ამ პედაგოგმა როგორ ვერ მიაწოდა. აი ზუსტად აქ უშვებს ის პედაგოგი შეცნობას, რადგან ვერ გადასცემს სათანადოდ, ვერ იწვევს ინტერესს, დღევანდელი თაობა ისეთი განათლებულია.
ისეთი პირველ კლასელიც კი რომ მას თუ არ შეუტანე ქიმიის ფორმულის გარდა რაღაც საინტერესო თემა, სანამ ამ ურთულეს მენდელევის ფორმულებზე გადახვალ და თქვა გრამატიკაც ქართული საკმაოდ რთულია და სანამ დაიწყებს ნისპირიანობის ახსნას, მანამ თუ არ გაუკეთებ ბავშვს მოთელვა ერთგვარი და შესავალი რომ რისთვის სწავლობ, რა შედეგი მოაქვს, რატომ არის საინტერესო და გახსნა ბავშვი და მიიზიდო რომ ნებისმიერი სირთულის მასალა დაძლიოს, სხვა შემთხვევაში ვერც ერთი პედაგოგი რაც არ უნდა ძლიერი იყოს, იგი ეს ლექტორი იქნება, პროფესორი, დოქტორი, უბრალო რიგითი პედაგოგი, აბსოლუტურად ვერანაირ განათლებას ვერ მიცემს ბავშვებს. ეხლა ისე არ მინდა გამომივიდეს, რომ ყველაფერი არის პედაგოგის ბრალი ლიკა, ამასაც ვერ ვიტყვი, მე ალბათ ჩვენ შევეხებით მშობლების თემას, მეგობრების თემას, სკოლაში სხვა კოლექტივსაც, არა მარტო უშუალოდ ერთ პედაგოგს, არამედ მთლიან კოლექტივსაც სკოლის. სწორედაც რომ ეს არის მთავარი, პედაგოგმა გამონახოს საერთო ენა მოსწავლესთან და შესაბამისად მერე შეაყვაროს ეს საგანი, იმიტომ რომ პირველ რიგში ხარ ადამიანი, მერე ხარ ყველა პროფესიის წარმომადგენელი. და თითოეული ბავშვი შეძლებს და გვარად ისწავლის, ახლა ყველას არ შეუძლია ფიზიკის სწავლა და ყველას არ შეუძლია ქართული გრამატიკის სწავლა, მაგრამ იმ დონით და დოზით ყველას შეუძლია რომ ელემენტარულ კითხვებს გასცეს პასუხი და მოსწავლემ პირველად ჩემგან არ უნდა გაიგოს რომ გალაქტიონმა თავი მოიკლა და ილია ჭავჭავაძე მოკლეს. აი ეს ძალიან სირცხვილია ჩემი აზრით, როცა მე-12 კლასელი ჩემგან იგებს და ბავშვი ისეთი ემოციური ყო რა უთხარი გალაქტიონმა თავი მოიკლა თქო გულიკინაღამ წავიდა ემოციისგან რომ თან მე ყველაზე მეტად მე დავჭი კიდე გულწარსული, იმიტომ რომ ეს ჩემგან რო გაიგო პირველად წარმოიდგინე ხა ჩემი გაოცება მე-12 კლასელი და ყველაზე გაოცება იყო ის რომ ქართული ანბანი რო ვკითხე და არ იცოდა. არიციან. აი თუსიკად ქართული ანბანი არიციან და რაც იყო ინგლისური იცოდნენ. ქართული არ იცოდნენ, რაც იყო ჩემთვის ახლა და აი ასე დროს არაფრად არ შემიძლია ბავშვი დავადანაშაულო. იმიტომ რომ არ შემიძლია ბავშვზე თქვა ამ დროს საყვედური, იმიტომ რომ მე როგორც პედაგოგი ჩემი მოვალეობა ხო, სკოლა არის საგანმანათლებლო დაწესებულება და უნდა იღებდეს ბავშვი განათლებას. მინიმალურს მაინც და კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ ის რომ გალაქტიონმა თავი მოიკლა და ილია მოკლეს აი ეს არის მინიმალური დონე და ამას თუ ბავშვი სკოლიდან ვერ წამოიღებს ეს ბავშვის ბრალი არ არის ძალიან დიდი ბოდიში პედაგოგთან მაგრამ მე მგონი ამაში მაყურებელიც დამეთანხმება. თუმცა აქვე მინდა აღვნიშნო აუცილებლად რომ ჩვენ ყველას ერთ ქვაბში არ ვხარშავთ თავისთავად, იმიტომ რომ ჩვენ გვყავს ძალიან კარგი პედაგოგები, ჩვენ გვყავს ისეთი პედაგოგები, რომლებმაც გაგვიზარდეს ძალიან კარგი თაობა, რომელსაც შეგვიძლია რომ დავეყრდნოთ ნამდვილად და ვანდოთ ზუსტად ეს ქვეყანა. იმიტომ რომ მე თვითონაც ვიყავი მოსწავლე და მე მყავდა ძალიან კარგი მასწავლებლები, მე მყავდა ძალიან კარგი სკოლის დირექტორი და სკოლის დირექტორზე მინდა ხათაშორის გადმოვიდე შეკითხვით. ჩემს დროს უბრალოდ არ იყო მანდატური სკოლაში, რომელიც ახალი რეფორმაა. უკვე რამდენიმე წელია რაც არსებობს და რამდენად ეთანხმები თამუნა მანდატური როგორ უნდა იყოს ჩართული ამ ბავშვების რაღაც დამოძღვრაში თუ როგორც არის მოწესრიგებაში და დირექტორმა რა დოზით უნდა მიიღოს მონაწილეობა ზუსტად აი ამ პედაგოგის და ბავშვის ურთიერთობაში რაც წეღან ახსენე და ასევე თვითონ სკოლაში წესრიგის დამყარებაში როგორ წარმოგიდგენია, რა უნდა გააკეთოს იმაზე უფრო მეტი ვიდრე აკეთებენ. დიახ, ლიკა, მანდატური დიდი ხანია სკოლაში 10 წელზე მეტი ალბათ, მაგრამ თავიდან მანდატურებს ჰქონდათ აბსოლუტურად სხვა დატვირთვა, მათ დირექტორების მოხსნაც შეეძლოთ. ანუ საკმაოდ დიდი უფლებებით სარგებლობდნენ, რასაც ვეწინააღმდეგებოდით ჩვენ იმ პერიოდში, ვინც სკოლაში მოვაწევლდით, იმიტომ რომ მე სკოლის დირექტორიც ვიყავი, ან დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი და ძალიან არასასიამოვნო იყო, როცა გარეშე პირი ჩემში და სასწავლო პროცესში ასე უხეშად ვიტყვი, რომ ერეოდა. თუმცა გარკვეული წლების შემდეგ მანდატურების ფუნქცია შემცირდა და ძირითადად მათი ყურადღების საგანი გახდა ბავშვი და ბავშვის უსაფრთხოების დაცვა. მე თუ მკითხავ, სკოლას თვითონ ემხელა რესურსი გააჩნია, ნახეთ, სკოლას ყავს დირექტორი, ყავს სასწავლო პროცესის გამგე, ანუ ეგრეთ წოდებული სასწავლო ნაწილი. ყავს სკოლას ორგანიზატორი და თითოეულ კლასს ყავს კოორდინატორი ან კლასის დამრიგებელი. მე ვფიქრობ, რომ მაინც არ უნდა სჭირდებოდეს მანდატური სკოლას, იმიტომ რომ თითოეული დამრიგებელის მოვალეობა ის არის, რომ ყურადღება მიაქციოს თავის აღსაზრდელს, არ დააზიანონ ერთმანეთი, არ დაიზიანონ და არ იტკინონ უცებ ერთ რაღაცა აიხოშება და უცებ წაიქცეს ან რაღაც, აი ყურადღება მიაქციოს, სულ დასვენება არის 5 წუთი. ნუ თუ არ შეუძლია პედაგოგს
რომ იმ 5 წუთის მანძილზე გამოიჩინოს მაქსიმალური ყურადღება, რომ თვალყური ადევნოს ბავშვების, ეხლა ყველა ბავშვი ჩხუბოს ვიცით, მაგრამ ნუ ეს ჩხუბი არ უნდა გადაიზარდოს რაღაც საშინელებაში, ხო? ყურადღება უნდა მიიქციოს. იმიტომ რომ მანდატური არის თუ არ არის, ის მაინც ხდება სკოლებში, რაც არ უნდა მოხდეს. შესაბამისად, გამოდის რომ დღეს მანდატური ფაქტურად ვერაფერს ვერ აკეთებს, ხო? თუ ბავშვი დაინახეს, რომ ეზოს გარეთ გავიდა, იქიდან შეიძლება უკან შემოიყვანოს ან თაბაქო მოწია, ამის გამო დაუწეროს ბავშვს თქვა ოქმი ან რამე. მაგრამ ეს ოქმების თითქოს უძალო გახდა, იმიტომ რომ 10 ოქმი ვიცი მოსწავლეს რომ დაუწერეს და არაფერი აბსოლუტურად არ შეცვლა. რაღაცა მეჩვენება რომ ეს ყველაფერი არის სიყალბე და მოჩვენებითი, იმიტომ რომ სკოლის შიდა სამზარეულო ესე ვიტყვი, უნდა მოაგვაროს დირექტორმა, უნდა აგვარებდეს დირექტორი როგორც სასწავლო პროცესის და იბარებდეს ანგარიშს სასწავლო ნაწილიდან, აკონტროლებდეს კათედრებს, აკონტროლებდეს თითოეულ დამრიგებელს, როგორ ატარებს, როგორ მიხედა, თუ ვერ მიხედა და მოუარაკლას, ჩამოართვის ადამრიგებელო და გადაეცი აქტიურ პედაგოგს, რომელიც ამ ყველაფერს უზრუნველყოფს. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ მაინც მანდატურა ჩემთვის არის გარეშეპირი რა. სკოლასთან აბსოლუტურ შეუხებლობაში, ერთადერთი მე მგონი ევალება ის, რომ კარგად წერენ ოქმებს, არანაირად აგრესიული არ ვარ, მართლაც უბრალოდ არ მესმის მათი სამსახური სკოლაში, როცა სკოლას თვითონ ჰყავს საკამარისი ბაზა იმისთვის, რომ უზრუნველყოს როგორც უსაფრთხოება, ასევე განათლების დონე. მოდით ჩვენ თემას დავუბრუნდეთ და გადავიდეთ იმ თემაზე, რაზეც ვსაუბრობთ მე და შენ. თამუნა, მშობლების ჩართულობა მინდა განვიხილოთ ახლა, იმიტომ რომ რაღაც გარკვეული განათლება ბავშვმა სახლშიც უნდა მიიღოს, ჩემი აზრით, მშობლისგან. იმიტომ რომ ის რომ გალაქტიონზე არ იცის ესეთი ინფორმაცია და იქ ილია ჭავჭავაძეზე არ იცის არაფერი, ჩათვალე რომ არაფერი არ იცის. როცა რასაც რა მაგალითებიც მოიყვანე, მე მინდა რომ მოდი ამაზე ვისაუბროთ. მშობლების ჩართულობა მინდა განვიხილოთ შვილის ურთიერთობაში. კი, ძალიან კარგად და სწორად აღნიშნე, რომ თუ ბავშვმა სკოლაში ვერ გაიგო, მშობელი ამ დროს რას აკეთებს. არ შეიძლება ბავშვმა და ალბათ შეუძლია რომ ყველა საგანი ერთ დონეზე იცოდეს, დღეს ძალიან ცოტა ესეთი მოსწავლე, მაგრამ მშობლები ამ დროს გადადიან უფრო ორიენტირებას აკეთებენ იმაზე, რომ აი რა მიიღოთ შემაშულმა და აი რატომ არ მიიღე და ზოგჯერ ბავშვები ფსიქოლოგიურ სასწავლას განიცდიან ამის გამო და ტირიან რამდენიმე შემთხვევა იყო, როცა მოსწავლე მიტირა მასწავლებლის წინაშე, რათა დედაჩემი მომკლავს რომ გაიგოს რომ 9 მივიღე და არა 10. რა თქმა უნდა, ეს არის აბსოლუტურად მარაზმი, იმიტომ რომ მშობლებმა უნდა იზრუნონ, რომ არა მარტო სასკოლო, არამედ ზოგადი განათლებაც მიისცენ შვილებს და ასხდნენ ისაუბრონ 1000 საინტერესო თემაზე, ის რომ ბავშვს წიგნის წაკითხვა მოუნდეს, უნდა ესაუბრო ამ ლიტერატურაზე, რისი მომცემია, რას მისცემს, რატომ არის საინტერესო, რაც დღეს ძალიან ცოტა და მესმის რატო. იმიტომ რომ მშობლების უმეტესობა გადართული არის სამსახურზე, საკმაოდ ჭირს ცხოვრება ეკონომიურად საქართველოში და შესაბამისად ის რომ ელემენტარული არსებობა შეძლოს ოჯახმა, მშობლებს უწევთ თითქმის 24 საათიან რეჟიმში მუშაობა და ამიტომ რაღაც მხრივ მაინც ვერ ვკიცხავ მშობლებს და უფრო მაინც სკოლას ვავალდებულებ. კარგია მშობლების ჩართულება შვილის აღზრდაში და კარგი კი არა უპირველესია, იმიტომ რომ ბავშვი სანამ სკოლაში, სანამ მიდის სკოლაში სახლის სკოლას გადის რა. მართალი ხარ. ოჯახი არის მინიატურული საზოგადოება, სადაც ბავშვი უნდა აღიზარდოს და ის აღზრდილი უკვე ჩამოყალიბებული უნდა მივიდეს სკოლაში, რათა გააცნობიეროს და გაათვიცნობიეროს რაში სჭირდება მას სწავლა. სკოლა, პედაგოგი, პედაგოგთან ურთიერთობა და წიგნიერება ცხოვრებაში. და მაინც ვფიქრობ, რომ მშობლებმა უნდა მოვიცალოთ ჩვენი შვილებისთვის, უფრო მეტი დრო უნდა დაუთმოთ იმისთვის, რომ ისევ ჩვენი შვილების კეთილდღეობისთვის და შესაბამისად შვილების კეთილდღეობა ისევ ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობისთვის, იმიტომ რომ ჩვენი საქართველოს ბედი ფაქტურად მათ მხრებზე დგას და აი ეს უნდა გაითავისოს თითოეულმა ჩვენგან. სწორედ ამ თემას მინდა შევეხო, რაც ეხება მშობლების და შვილების მეგობრულ დამოკიდებულებას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ოჯახი ვიცი, სადაც შვილი ვერ მიდის და მშობელს ვერ ეუბნება, თუნდაც რომ რაღაც დააშავა. ბავშვის გადმოსახედიდან მესმის რაღაცა როცა დაშავებული გაქვს, ამას აქშიც კი გამიჭირდება, ალბათ ჩემს მშობლებთან მივიდე და ვაღიარო, რომ მე ეს დავაშავე, შემეშალა თუ მივხვდი რა თქმა უნდა. მაგრამ შენ მინდა გკითხო თამუნა, იმიტომ რომ გაქვს განათლება მიღებული ზუსტად ამ დარგში, რასაც ქვია ფსიქოლოგია და შენი გადმოსახედიდან მინდა, როგორც პედაგოგმა ამ კონკრეტულ შემთხვევაში შეხედო ამ საკითხს. მეგობრული ურთიერთობა მინდა, რომ განვიხილოთ მე და შენ. როგორ ფიქრობ, როგორ უნდა ჩამოაყალიბოს მშობელმა შვილთან მეგობრული ურთიერთობა? ძალიან საინტერესო თემა არის და საკმაოდ
დეფიციტში და დღეს ვიტყვი მშობლებისა და შვილების მეგობრული ურთიერთობა თითქოს ამ თაობას, ჩემზე და ცოტა ჩემზე წინ თაობას აღარ ისმის ამ მოზარდი თაობების, რაღაცა სხვა შეხედულებები აქვს, სხვა იდეები აქვს, სხვა ინტერესები აქვს, რომელიც ჩვენ დროს ერთგვარ სირცხულადაც კი ითვლებოდა, რომელიც დღეს მათთვის ჩვეულებრივი მოვლენა არის, რის გამოთაც წყდება კომუნიკაცია, როგორც მშობელსა და შვილს შორის, იკეტება ბავშვი, შემდეგ სხვა სამყაროში გადადის, ეძებს თავის თანამოაზრე მეგობარს, რომელიც გაუგებს და სრულიად კარგავს მშობელი კონტროლს. სწორედ ეს მინდა. დედა ჩემზე დაახლოებით 32 წლით უფროსია და ყოველთვის ვეუბნები დედას, რომ დედა მე შენაირად ვერ ვიაზრონებ, იმიტომ რომ თითქმის ერთი იმდენით უფროსია, რამდენი წლისაც ეხლა მე ვარ. და ვცდილობ, რომ დედასაც გავაგებინო, რომ დედა ის რაც ჩვენ დროს ეს იყო, ეს ჩვენ დროს უკვე აღარ არის. და იგივე მინდა ჩემ შვილთანაც მქონდეს და ყველანაირად ვცდილობ, რომ გავუგო მას, რომ ჩემს თავსაც ჩაუტარო საღამზრდელო საუბრები იმისა, რომ დრო შეიცვალა. იცვლებიან ადამიანები. ყველა 2 წელიწადში ერთხელ ადამიანთა აზროვნება იცვლება და შესაბამისად გამორიცხულია, როცა შვილზე 20-25 წლით უფროსი ხარ, მოსთხოვო ის, რაც 25-20 წლის უკან იყო. გამორიცხული, ამიტომ ვცდილობ, რომ უფრო გაგების ენით მოვეკიდოთ მშობლებმა შვილების მოთხოვნებს, შვილების შეხედულებებს, თუ ჩვენ მათ ჩაუდგებით ჯიბრში, ის აუცილებლად გააკეთებს მაინც, მაგრამ თან მშობლის მიმართ გაუჩნდება აგრესია, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ფსიქოლოგებს მიმართავენ და მიყავთ ჩვენ მშობლებთან, სადაც პირდაპირ ამბობენ ფსიქოლოგებთან, რომ აი მშობლების დანახვა არ უნდათ. რატომ? იმიტომ რომ მათ არ ესმით საკუთარი შვილების. ხშირად ბავშვები მე მიყვებიან ხოლმე და რომ მithქვამს, რომ აი დედა მიცის, არა, რას ლაპარაკობთ, მას ამას დედას როგორ ვეტყვით. რატომ? მეც ხო დედა ვარ. იმ წუთაც ხო მეც პედაგოგის გარდა ხომ დედა ვარ. და ჩემთან თუ შეუძლია იმ ადამიანს გაიგოს და მე ვუთხარო, იცი რა, არა უშავს, ოღონდ აი ასე ნუ გააკეთებ მაინც რა, მაინც არ ჩანს ლამაზად, ან არ არის კარგი, მაგრამ რაც იყო, ნუ ამას ხო ვერ შეცვლით, მაგრამ მოდი ახლა ასე გავაკეთოთ. მაგრამ სამწუხაროდ მშობლებმა ვიცით ხოლმე გაკიცხვა ხშირად ბავშვის და ვეუბნებით როგორ გაბედე, დაისჯები, ჩამოგართმევ ტელეფონს, პლანშეტს, არ წახვალ მეგობართან, არ წახვალ არსად, სკოლის შემდეგ სულ სახლში იქნები და დაჟის სხვადასხვა სასტიკ. მე სასტიკს ვეწახი ამ მეთოდს მიმართავენ, როცა შეიძლება რომ დაასხდნენ, განიხილონ ეს თემა, შვილმა გულწრფელად მოუყვეს მშობელს, შვილმაც უთხრას, რომ გაიგო, კი ბატონო, მაგრამ მოდი დედა, აი ასე ვცადოთ, მოდი ასე ვცადოთ. მაგრამ შენ თუ ამ შემთხვევაში აი ასე კომფორტულად რომ თავარია შენს თავს არ დაუშავო რამე, არ იყოს სიცოცხლეცი საშიში, ეს არის მოზარდებში ალკოჰოლი, თამბაქო, ნარკოტიკული საშუალებები, ფსიქოტროპული აბები, თავარია ეს არ იყოს და თუ ეს არის, მაშინ შვილს მეგობრულად უნდა დაეხმარო. კი არ უნდა გამოკეტო და სურვილი კი არ უნდა გაუმძაფრო უფრო, რომ კიდე მოუნდეს. არამედ უნდა დაეხმარო, როგორც ფსიქოლოგთან ვიზიტით, როგორც მეგობრული ურთიერთობით გვერდით გყავდეს, არ მოიშორო და თავარი ბავშვთან კეთილგანწყობილი ურთიერთობა არის ყველაზე კარგი ინფორმირება. როცა ხარ ბავშვთან ახლოს და გონია რომ აი დედა ჯიგარია ყველაფერს გამიგებს, მოვა და მოგიყვება. ამას რა ჯობია, რატომ უნდა გაიგო მეგობრისგან ან მეგობრის დედისგან, ან სრულიად შემთხვევით ქუჩისგან, ხო? მოდი თუნდაც აი ამის გამო მაინც რომ ჩვენ შვილებზე ყველაფერი ვიცოდეთ, ვიყოთ, შეიძლება არ მოგვეწონოს, გულზე მოხვდეს, ვინერვიულოთ, ვიტიროთ კიდეც. მაგრამ თავარია ვიცოდეთ, რას აკეთებენ ჩვენი შვილები, როცა ისინი სახლის კარს გაიხურავენ. მეგობრებს შეეხედა გეთანხმები. რა უნდა გააკეთოს დედამ, მამამ, მშობელმა ზოგადად იმისთვის, რომ შვილი არ მოხვდეს ცუდ წრეში. თუნდაც ავიღოთ ის, რომ მეგობრებთან როგორი ურთიერთობა უნდა ქონდეს შვილის დედმამას. ბევრი ვიცი, რომ შვილს ეუბნება, როგორი კატეგორიაც მაგალითად მე მყავს მშობლები, მეუბნებიან, რომ იცი რა არის, მოიყვანე შენი მეგობრები, არ არის პრობლემა, ჩვენი სახლის კარი ყველასთვის ღია, ვინ შენი მეგობარია, რა პრობლემაა. თუმცა არსებობს მეორე კატეგორია, რომელიც შვილს ეუბნება, რომ იცი რა არის, მე არ შემიძლია ვარ, დაღლილი არ მინდა მეგობრები. პირდაპირ არ ეუბნება, მაგრამ ალბათ ირიბად ამას ნიშნავს, რომ არ მოიყვანო სახლში. ამ დროს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს გარემოს, სად მოხდება ოჯახის, სკოლის შემდეგ უდიდესი როლი ბავშვის ჩამოყალიბებასა და განვითარებაში ენიჭება სამეგობრო წრეს. ამასაც უნდა აკონტროლდეს ერთგვარად მშობელი, იმიტომ რომ აი მშობელს აი ძალიან მარტივად უყურებენ დღეს მშობლის ფუნქციებს რა და ამ დროს ყველაზე რთული რომ იყო მშობელი და კარგი მშობელი.
ცუდი წრე, მოდი ახლა ცუდი წრე განვიხილოთ რა არის. ეს არის რომ მაგალითად ოჯახში ჩვენთვის მიუღებელია მაგალითად ბავშვის ჩემი მეგობარი, თქვა ჩემი შვილის მეგობარი, რომელიც ეწევა თამბაქოს. ნუ არ მსიამოვნებს, არ მომწონს. ნუ ახლა ამას ვიღაც სახე გადატანით და არა მე არ ვარ ამის წინააღმდეგი, ხა ვისაც უნდა მოწევს და ვისაც უნდა არ მოწევს. ან ბილდსიტყვაობს, ან ღამის კლუბებში დადის და ზოგი დედისთვის ეს კოშმარია შვილი რომ ღამის კლუბებში დადის და სახლში არ მოდის. და ამას ეძახიან ერთგვარად ცუდ წრეს. ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვის ძლიერი ფსიქიკა, რასაც უყალიბებს თავიდანვე მშობელი თავის შვილს. ანუ ფსიქიკა რისი? არ მოთხოვნის და სხვის სურვილების საკუთარ სურვილებში არევა. ახლა ამაში რა გულისხმელი ახლა გავშიფრავ, როდესაც არის წრე, სადაც ყველა არის თამბაქოს მომხმარებელი და ერთი არ ეწევა. მაგრამ ეს სულაც არ ნიშნავს, რომ იმ ერთმაც უნდა მოწიოს იმისთვის, რომ ასე თქვა, ამ სასწავში, ბრჭყალებში ვიტყვი მოხდეს. საკუთარი თავის დამკვიდრება ბავშვებს მიმართავ ამ წუთას აბსოლუტურად არ არის აუცილებელი იმისთვის, რომ დაემკვიდრო საკუთარი თავი, მოიქცე ისე, როგორც შენ არ გინდა, მაგრამ სამაგიეროდ ჩვენს მეგობრებთან იქნები კაი ტიპი. ასე ვიტყვი კიდევ ერთხელ ბრჭყალებში. იმიტომ რომ ამას აუცილებლად ის რომ თავდაჯერებული გახდე, იმისთვის რომ საკუთარი თავის ფასი იცოდე, ამისთვის აუცილებელია თვითშეფასების ამაღლება მშობლისგან ბავშვისთვის. ძალიან ცუდად იციან ხოლმე ეს თქმა, რომ შვილს ვერ შევაქებ, იმიტომ რომ არა, როგორ გეკადრება, შვილი აუცილებლად უნდა შეაგოღონთ იმ საქმეში, რასაც კარგად აკეთებს. მართალია. და უნდა აუმაღლოთ თვითშეფასება. როცა ბავშვი თვითშემაღლების შეფასება აქვს მაღალი, ის ფიქრობს, რომ იცით რა, მეგობრებო, მე არ მინდა და არ ვეწევ, უბრალოდ ჩემი სტილი არ მოწევს. იცი რა, თქვენ ძალიან მიყვარხართ, მაგრამ უბრალოდ ვერ წამოვალ ხამის კლუბში, მირჩევნია, გამოვიძინო და ან რამე საინტერესო ფილმი ვნახო და წიგნი წავიკითხო. იმას არ ნიშნავს, რომ მათ უარყო. და თუ ამის გამო ის მეგობრები ამ ბავშვს უარყოფენ, ესე იგი მეგობრები არ ყოფილან. ამიტომ მშობლებო ცოტა მეტი გონიერება ამ შემთხვევაში არ დაუშალოთ შვილებს, თუნდაც თქვენთვის მიუღებელი მეგობრები ყავდეს, მოიყვანეთ სახლში, ანახეთ რას ნიშნავს ოჯახი, რომ ასეთი სიტყვებით არავინ არ ლაპარაკობს, მაგრამ მაინც კაი ტიპები ვართ. ან ასე არ იქცევიან, მაგრამ მაინც კარგი ადამიანები ვართ. ყველა ერთნაირად არ ფიქრობს ამ საკითხზე, იმიტომ რომ ყველა ადამიანი მაშინ ასეთი ოჯახის შვილს პრეტენზიაც არ უნდა ჰქონდეს შესაბამისად. იცი რისი ხაზგასმა მინდა, რომ სწორედ იმიტომ ვახსენე მე ოჯახში მოყვანა, რომ ოჯახში ყველაზე კარგად ხედავ ადამიანი როგორ იქცევა. ოჯახში შეგიძლია ადამიანის გაშიფრვა, ასე ვთქვათ, და ზუსტად რეალური სახის დანახვა, ვიდრე სადმე ქუჩაში, პარკში თუ კლუბში გინდა ეს იყოს, თუ სადაც არ უნდა იყოს, სადაც არ უნდა ნახო, ოჯახში შეგიძლია ყველაზე კარგად დაინახო ადამიანის სულიერი სარკე. იმიტომ გავუსვი ხაზი ოჯახს, თორე რა თქმა უნდა შეიძლება ადამიანი ყველა სიტუაციაში გაიცნო, მე არ მაქვს ამაზე საუბარი, უბრალოდ ოჯახში ყველაზე კარგად ხედავ და თამუნას დავეთანხმები იმ კონკრეტულ შემთხვევაში, რომ შთაბეჭდილებებიც იცვლება, ხო, ნამდვილად გეთანხმები და რა მეგობრული ურთიერთობა როცა გაქვს შვილების მეგობრებთან, გეხმარება ეს შვილთან ურთიერთობაში? ძალიან მეხმარება, იმიტომ რომ მე ჩემს მაგალითზე მეკითხები თუ ზოგადადაც და მე ჩემი შვილის მეგობრებთან როდესაც კარგი ურთიერთობა აქვს, პირიქით იყო შემთხვევა, როდესაც სრულიად მოულოდნელად ნიკუშამ თავისი მეგობრები მომიყვანა სახლში, აი საერთოდ რომ არ ველოდი და ცოტა დაძაბული იყო, დედა ხო, ცუდად არ მოვიკეთე. არა, რას ლაპარაკობ, უცებ მე და ჩემმა მეუღლემ, ბავშვებს რაც უყვართ ყველაფერი ის უბრალოდ გავშალეთ, კარი გამოიხურეთ ჩვენთვის და დაუთმეთ ბავშვებს მთელი სახლი, რომ თავისუფლად და კარგად ყოფილიყვნენ. აი ძალიან კარგია, როდესაც შვილის მეგობრებთან კარგი ურთიერთობა გაქვს, იმიტომ რომ ერთგვარად შვილის ავტორიტეტზეც მოქმედებს ეს, იმიტომ რომ შენ შვილს სხვანაირი თვალით უყურებენ, უკვე უფრო მეტ პატივს სცემდნენ, ვიდრე იქამდე სანამ მშობლებს ნახავდნენ და ერთგვარი ინფორმირების წყაროც არის, რა თქმა უნდა, ჩემ შვილზე ინფორმაციებს ისე დავსგებულობ, იმიტომ რომ კარგი ურთიერთობა ყველაფერს მეუბნება, მაგრამ ერთგვარად მათ ურთიერთობებშიც და საუბრებშიც, ან როცა პედაგოგებზე საუბრობენ, რაღაცა ვაკვირდები და მეტ ინფორმაციასაც ვიღებ, რაც შემთხვევით ძალიან, ან როგორ იზრდებიან, აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იცით, რა აინტერესებთ, რა არის მათი ინტერესის საგანი, რა მოსწონთ, ან ყველანაირი კულტურას ვაკვირდებ, როგორც დომის, დგომის, კვების და ერთგვარად ძალიან მეხმარება ეს, აი, ჩემი შვილი, აბა ამას მიბაძავს, ესე მოიქცევა, თუ კარგად იქცევა ეს მეგობარი ხო, ჩემთვის სასიამოვნოა, იმიტომ რომ ისწავლოს უნდა ჩემმა მეგობრებმაც, მან პირიქით მისმა მეგობარმა ჩემი შვილისგან. და ძალიან მიხარია, როდესაც პირიქით კარგია, როცა მშობელს აქვს კარგი ურთიერთობა თავისი შვილის მეგობრებთან. ეს ძალიან ბევრის მომტანია და ძალიან ბევრი ცნობასაც და ცნობადობის თვალსაზრისად
ძალიან ბევრი ბავშვები ვიცი, რომლებიც ერთად მეცადინეობენ, მიდიან სკოლიდან სახლებში, ერთ კონკრეტულ სახლში, ჯერ ერთთან, მერე მეორესთან იქ არის მეცადინეობა, არის პატარა გართობაც, მაგრამ ჯერ მეცადინეობა, მერე გართობა და ისე მეგობრულად და კარგად არიან ერთმანეთთან, რომ ესეთი მაგალითი ძალიან ბევრია საბედნიეროდ და ნამდვილად მიხარია, რომ ბევრი არის უფრო ესეთი მაგალითი, ვიდრე ცუდი მაგალითი, რომ ბავშვი სკოლის იქით რო გამოდის, მერე ცუდ რაღაცას აკეთებს. თამუნა, როგორც პედაგოგს მინდა შეგეკითხო, მოზარდმა რა ასაკში რა წიგნი უნდა წაიკითხოს, რომ თუნდაც ცხოვრება ასწავლოს აი ამ წიგნმა, მისცეს მეტი ლექსიკა და უფრო მეტი თვითამაღლება, იმიტომ რომ როცა რაღაც შენს თანატოლებში ცოტა უფრო მეტი გესმის, უფრო რაღაცა ამაყი ხარ ამითი. ძალიან და სულ აუვნებნიკასაც რომ აუცილებლად უნდა წავიკითხოთ წიგნები. რაც შეეხება წიგნების თემა, ყველაზე მძიმე თემა არის, მე მგონი, თანამედროვე განათლების სისტემაში. სკოლებშიც მინდა. სკოლებიდან დავიწყებ. გაუსვა ხაზი. ვაკვირდები ხომ პირველი კლასიდან და მე 12 კლასის ჩათვლით წიგნები სახელმძღვანელოებს. აბსოლუტურად შეუსაბამოა, როგორც ბავშვის სასაკობრივი, ასევე მათი ფსიქოლოგიისათვის, ფსიქოლოგიაში, აი ის თემები, რა თემებიც არის თუნდაც ქართულს შევეხები, უფრო იმიტომ რომ უშუალო შეხება მაინც ქართულთან, მაგრამ სხვა საგნებსაც უყურებ, იმიტომ რომ ჩემი შვილი მეცადინეობს და რამდენჯერ გამკვირვებია, როგორ ეს მე-5 კლასის წიგნში წერია? ძალიან გამკვირვებია. ასაკობრივად არის შეუსაბამო ლიტერატურული ნაწარმოებები, რის გამოთაც ბავშვებს ხშირად უჩნდება წიგნის წაკითხვის, დამატებითი წიგნის წაკითხვის სურვილი, იმიტომ რომ ისეთი ლექსები და ისეთი ნაწარმოებებია შეტანილი, რომ გონიათ, რომ არის კოშმარი ლიტერატურა რა, ვერაფერს ვერ გებულობენ. და როდესაც ბავშვთან შევდივარ, ანუ არის მიწვევენ სხვადასხვა სკოლებში და ვატარებ სხვადასხვა სახის ტრენინგებს და ლექციებს, პირველ რიგში ვიწყებ ესეთი შესავალი ნაწილით, რომ წიგნი არის იმუნიტეტი და უცებ ყველა გაჩუმდება და მიყურებს, რას ლაპარაკობს ეს ქალბატონი. იმუნიტეტი იმიტომ, რომ წიგნში იმდენი ემოციის, იმდენი შთაბეჭდილების, იმდენი იდეის, იმდენი სიხარულის, ტკივილის და განცდის გამომუშავება შეუძლია ადამიანს, რომ ცხოვრებაში ანალოგიურ რო შეხვდეს, ისე მძიმედ აღარ გადაიტან. და თითქოს გიმუშავებს თითოეული წიგნი იმუნიტეტს, რომ ცხოვრებაში გახდე ძალიან ძლიერი და ძალიან მაგარი. და მთავარი რომ გონებას გინათებს ანალოგიურ საკითხებში და სიტუაციებში თუ მოხვდები, იცი უკვე გამოსავალი ამ წიგნებიდან, უნდა შეხვიდე თითოეული პერსონაჟის როლში, განიცადო ყველაფერი და ანალოგიურ სიტუაციაში, როცა ცხოვრებაში შეხვდები, აბსოლუტურად მარტივად უმკლავდები ამ ყველაფერს. რატომ ვეხები ცით წიგნებს? ძველ ქართულზე მაქვს განსაკუთრებით გართულება, რომელიც ახლა მე-10 კლასის სახელმძღვანელოებში ისწავლება. აი არ მჯერა რომ ვინც ამ სახელმძღვანელოებს ადგენს, რატომ ვერ ხვდება იმას, რომ მე-10 კლასელი ბავშვი არის 16, არა, უკაცრავად 15-16 წლის ასაკის. დააკვირდით ასაკს. ეს ის ასაკია, როდესაც ბავშვი გარდატეხის ასაკიდან ცოტა გადასულია უკვე, თითქმის მოლეული აქვს, მაგრამ აქვს უფრო სხვა სურვილები. თუნდაც აი ჰორმონალური, თუნდაც აი ინტიმური, თუნდაც აი და უნდა მისცი ამ დროს ბავშვს სწორი მიმართულება. ის კი არ არის სიყვარული ვნებადალტოა. სიყვარული არის და მეგობრობა არის სუფთა სულზე აგებული ურთიერთობები. და რა ვშვებით ამ დროს? შეგაქ გრიგოლ ხანძთელი. შუშანიკი. ბავშვი აბსოლუტურად ვერ გებულობს რა უნდა და რატომ ეწამა ეს ქალი, როცა ასეთი ცხოვრება ჰქონდა, რამდენჯერ გამიგია მოსწავლისგან. დედოფალი იყო და ჩუმად ყოფილიყო ქრისტიანიო და ეცხოვრა ისევ სასახლეში. რატომ ვერ გებულობს? იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვა რაღაცები აინტერესებს. მოდი ადამიანო აცადე ამ ბავშვს ზრდასრულობა 17-18 წელს გახდება მე-12 კლასში, ხო? ან მე-11 კლასში. შეიტანა მე-11 კლასის ბოლოს ძველი ქართული და ცოტა ჩამოყალიბებულია, რომ გათვითცნობიერებულად ისწავლოს, ვინ იყო გრიგოლ ხანძთელი ჩვენთვის, ვინ იყო აბოთფილელი და შუშანიკი ჩვენთვის. მე-10 კლასში შეუტანე ამ ბავშვს ცოტა ისეთი რაც სიყვარულს, სიხარულს, სიცოცხლეს მისცემს. შეიტანე თოჩენაშვილი, შეიტანეს ნოდარ დუმბაძე. ამაზე კარგს და სასიამოვნო სახასიათო ნაწარმოებსაც წაიკითხა, რომელიც სიცოცხლის აზრს მოგცემს და სიცოცხლის ხალის ნოდარ დუმბაძეზე გიჟდები, კი. ხო შეიძლება ესეთი ნაწარმოებები ისწავლებოდეს, რომელიც შეიტანე პოეზია, მეტი სიყვარული. ხო, აი როგორც თანამედროვე, რამდენი პოეტია თანამედროვე, რომელიც სასწავლო ლექსებს წერს და როგორც ჩვენი ძველი პოეტები და რომანტიკო, აი ცოტა აი სხვა თემა შეიტანე რა, რომ სული აუვსე სიყვარული და სიხარულით გარდატეხის ასაკიდან ახალგასულ ბავშვს და როცა ამ ეს ყველაფერი ჩაივლის უკვე მე-11 კლასში, მოდი მე ეს რთული თემა შევიტანოთ რა, რომ უკვე გათვითცნობიერებულად ჰქონდეს ბავშვებს სასწავლი, რატომ უნდა იცოდეს ძველი ქართული ლიტერატურა და ძველი ქართული ენა.
რაც შეეხება წიგნების რჩევას. მე-5 მე-6 კლასში ყოველთვის სასიამოვნოა ისე დუმბაძეს დაუბრუნდებოდით, იქ სხვა დუმბაძის სხვა შემოქმედება, აქ შედარებით პატარ-პატარა მოთხრობები, რომელიც მართლა ძალიან იუმორისტული სახასიათო ისე რომ აი თუ გინდა რომ სულ ვეძახი, იმიტომ არა რომ გურული ვარ და დუმბაძეზე უზომოდ მეც მიყვარს დუმბაძე. უბრალოდ აი თუ გინდა რომ გქონდეს აი წიგნის სიყვარული, უნდა იკითხოთ უნდა დუმბაძის პატარ-პატარა მოთხრობები. ასე დავიწყოთ. აუცილებელია შეაყო რომ ბავშვი ბუნება და გარემო, გოდერძი ჩოხელი და ვაჟა-ფშაველა. მოდი მე-7 კლასში ცოტა შეურვეთ უცხოური ლიტერატურაც უნდა იცოდეს ბავშვმა უფრო ასე ვთქვათ აზარზე მოსულობისთვის. შევიტანოთ პატარ-პატარა ფრანგული ნოველები, რომელიც ძალიან სასიამოვნო და ცოტა ფსიქოლოგიური და დასაფიქრებელი თემებია, ინგლისური ლიტერატურა. ცოტა რომ გადავწდებით 10 კლასისკენ 15-16 წლის რუსული ლიტერატურა შევიტანოთ. ტოლსტოი შევიტანოთ, დოსტოევსკი შევიტანოთ. ნელ-ნელა გავართულოთ და მეტ ფილოსოფიასში გადავიყვანოთ ბავშვები. ოღონდ პირველ რიგში მაინც მომხრება რომ დავიწყოთ ქართულით. ინანიშვილი, დუმბაძე, თოჩანაშვილი, უამრავი, უსაყვარლესი ქართველი მწერლები ყავს, რომლებიც კითხვითაც აი არასოდეს არ დავიღლები რა. მე მინდა შევაჯამოთ დღევანდელი გადაცემა. პირველ რიგში დიდი მადლობა მაყურებლებო, რომ გვიყურეთ, უყურეთ გადაცემა თბილისის დროს. ჩემი სტუმარი იყო პროფესორი თამუნა ხელაძე. მე კი ამ გადაცემის წამყვანი ლიკა სილაგავა გახლავართ. თამუნა, მოდი შევაჯამოთ 2 სიტყვით დღევანდელი გადაცემა და დავასრულოთ. ძალიან საინტერესო თემა არის. თემაზე ვისაუბროთ, დარწმუნებული ვარ, რომ ამ გადაცემას ბევრი მაყურებელი ეყოლება, იმიტომ რომ ეს ის თემა არის, რომელიც ყველა ადამიანისთვის გულთან მისატანიც უნდა იყოს, იმიტომ რომ განათლების სისტემა დღეს არ არის კარგ მდგომარეობაში საქართველოში და შესაბამისად თითოეული თემა, რომელიც ჩვენ განვიხილეთ, მინდა რომ მაყურებელმა გულთან მიიტანოს, გაითავისოს, დააკვირდეს და ასე ვთქვათ ამ საქმიანობაში ყველა ერთად დავდგეთ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი კეთილდღეობას მოუტანს ჩვენს ქვეყანას და ჩვენს თაობას. დიდი მადლობა ლიკა, წარმატებებს გისურვებ და მჯერა რომ მართლაც წარმატებული იქნება ეს გადაცემა. და კარგად ვსარდებოდეთ. ძალიან დიდი მადლობა. ნახვამდის.